დღეს იყო და ეხლაც არის ძალიან სიცივე, მაგრამ მე მაინც მოვედი. რაღაცეები მქონდა გასაკეთებელი, პატარა რაღაცეები და მინდა ერთი ვიდეო ჩაგიწეროთ. არ წახვიდეთ, დარჩით, რაღაცა მინდა გითხრათ. აი ეს სახლი, მეგობრებო, არის 65 კვადრატი და აივნიანად არის პირველი სართულის ფართი 100 კვადრატი. ანუ დაახლოებით რო წარმოიდგინოთ, აი ეს სახლი არის ისეთი 60 კვადრატი და თბილისში, სოფელ დიღომში, მუხიანის დაჩებზე, იმაში, ივერთუბანში, რო უპროექტო 60 კვადრატებს აშენებს, ხალხი დაახლოებით ეგეთი პროექტია რა, ეკონომიური, ბიუჯეტური პროექტი, მაგრამ აი უბრალოდ დიზაინს დააგვირდით და სილამაზეს დააგვირდით, როგორი გამოვიდა რა. ამას ჩვენ ვეძახით დიზაინ პროექტს, როცა სახლი არის დაპროექტებული იმ ყველა დეტალის გათვალისწინებით და თითოეულ რასაც ვიყენებთ და თითოეულ დეტალზე არის ნაფიქრი, როგორი იქნება უფრო ლამაზი და როგორი იქნება უფრო მომხიბვლელი. ვინც არ იცით, მე ვარ პროფესიით არქიტექტორი. ეს სახლი დავაპროექტე ჩემთვის, ავაშენე მე თვითონ და უბრალოდ აი თავს არ ვიქებ, მაგრამ დააგვირდით რა. ჩავთვალოთ რომ ვიქებ რა, შეიძლება ცოტათი ვეკუთვნის კიდევაც. აი ეს სახლი მე თვითონ დავაპროექტე, მე თვითონ ავაშენე. და უბრალოდ გაითვალისწინეთ ხალხო რა. ყველა მინდა რომ გაითვალისწინოთ რა. ეკონომიური ბიუჯეტური სახლიც კი შეიძლება იყოს ლამაზი. თუ მას გააკეთებს ნორმალური არქიტექტორი და ყველაფერზე არ დაიწყებს დაზოგვაზე და გამარტივებაზე ფიქრს. სახლი საერთოდ ესეთი რაღაცა არის. ერთხელ შენდება და მერე რამდენიმე ღმერთმა ყველას აშოროს მიწისძვრის დროს დანგრეული სახლები, მაგრამ სტანდარტულ შემთხვევაში სახლი მინიმუმ 60, 70 და 80 წელს უპრობლემოდ ძლებს. აი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როცა სახლში იზრდები, შვილები გეზრდება და ყოველდღიურობას ატარებ ამ სახლში, როგორი იქნება ეს სახლი. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. უბრალოდ წახურული და მიხურული სახლი არ არის ესთეტიკურად ლამაზი, ამახინჯებს ახალგაზრდა თაობის მენტალიტეტს, მორალს და უბრალოდ რჩევათ მიიღეთ, რომ ნორმალური არქიტექტორი მოძებნეთ. არა აქვს მნიშვნელობა მე ვიქნები თუ სხვა. მეც არქიტექტორი ვარ და პრაქტიკოსი არქიტექტორი ვარ, ყოველდღიურად რაღაც პროექტებს ვაკეთებ და ვახარებ ჩემს დამკვეთებს, მაგრამ მე რომც არ ვიყო, ვინც იქნება, შეარჩიეთ ძალიან სიფრთხილით არქიტექტორი და გამოგივათ ესეთი ლამაზი სახლი. აი ხა ნახეთ. აი ამას დააგვირდით. არ არის ჯვარი. სახლში შემოსასვლელი მთავარი გადახურვა, ცენტრალური კარის და თავზე დაკურებს ჯვარი. ყველაფერს დიდი მნიშვნელობა აქვს ხალხო რა. ყველაფერს დიდი მნიშვნელობა აქვს.